ჩემგან დიდი ბოდიში შვილებო, მაგრამ გაუცნობიერებული არა გაქვთ თქვენ რას აკეთებთ. თქვენ იმხელა მიმედგაცრუებისთვისაა განწირულები ამ უნამუსო პოლიტიკოსებისგან, რომლებიც უბრალოდ აღკვეთხებენ. და ჩვენ ვნახეთ აქ იჯდა ადამიანი, რომელიც უბრალოდ ეგონა რომ მთელ ერს ატყუებდა და უკაცრავად, მაგრამ უშვებოდა ზემოდან. და კარგი იყო რომ ის პასუხიც მიიღო და კიდევ უფრო მეტი უნდა მიეღო. ამას აკეთებენ და ამას გონიათ რომ გაუვათ ხალხში და კაი, აი ეს არსად არ გაუვათ. დადიან აღმა-დაღმა ხალხმა და ეწევიან საქმიანობას, რომელიც საქართველოში იყო ყველაზე საძულველი. და სამწუხაროდ ამას რუსული ტერმინი ერქვა, იყვნენ დანოსჩიკები ესეთები. და დანოსჩიკების რო იტყვია დინასტია არის და დღეს შვილები და შვილიშვილები არიან გამხდარი იმ ძველი დანოსჩიკების, რომლებიც კომუნისტების დროს ისინი არ იყვნენ დამსმენები, ისინი იყვნენ ზუსტად აი ამ დამპალი ტერმინის ქვეშ გაერთიანებული ხალხი დანოსჩიკები. რას აკეთებს ზოგიერთი ბორდის წევრი?